შესაძლებლობას. ამაში არის სწორედ ჩვენი სამსახური. იმ ადამიანების მიყვანას იმ ადგილას. მადლობას მოგესალმებით ყველას. პირველი ჩვენ სენს ექიმის და ექიმის შემთხვევაში, ამიტომ ინფორმაციის განმუშავების შემთხვევაში ეს ყველაფერი არის დაპირირებული, კანდიდატურა ამ სერტიფიკატის არ გამოსაქვს, ეს სერტიფიკატი ჩვენ ჩვენ ერთად ვესწრები ამ ღონისძიებას. გულაცავთ ჩვენს ცენტრს და წარმატების შემქმნელი. ორი მნიშვნელოვანი ამბავი იყო, რის აღსანიშნავადაც შევიკრიბეთ დღეს და გვინდოდა რომ ამის თაობაზე საჯაროდ გვესაუბრა, რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის გაგვეგებინებინა ამბავი, რომ ჩვენი გადაუდებელი დახმარების ცენტრის წარმატებულობა, მისი ხარისხი აღიარებული იქნა საერთაშორისო ავტორიტეტული აუდიტორული კომპანიის მიერ, ეგრეთ წოდებული ISO სერტიფიკატის მეშვეობით, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, დასტური იმისა, რომ რეალურად ეს არის მაღალხარისხიანი სამედიცინო სერვისი, რომლის მიწოდებასაც ახორციელებს ჩვენი დაწესებულება. ეს მნიშვნელოვანი წარმატებაა, აღიარებაა იმისა, რაც, რა თქმა უნდა, ამ დრომდე ყველა ის წარმატება, რაც არსებობდა ამ დაწესებულების ცხოვრებაში. და მეორეს მხრივ დღეს გახლავთ საერთაშორისო დღე სამედიცინო ტრანსპორტის, ანუ იმ ადამიანების დღე, რომლებიც ექიმებთან, ექთნებთან, სამედიცინო პერსონალთან ერთად, აი ყოველდღიური დაუღალავი შრომით არიან დაკავებული, რაც აუცილებელია თითოეული ადამიანის, ვისაც ეს სჭირდება, მათი ჯანმრთელობისთვის, მათი სიცოცხლისთვის დაუღალავი მუხლჯაუხრელი შრომა, მათი ღვაწლი, რომელსაც რა თქმა უნდა ჭირდება საზოგადოების მხრიდან დაფასება, საზოგადოების მხრიდან მადლიერება. სწორედ ამ გარემოების ხაზგასასმელად მინდოდა რომ ეს შესაძლებლობა, ეს დღე გამოგვეყენებინა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ცენტრისთვის. საერთაშორისო აუდიტორულმა კომპანიამ TÜV ავსტრიამ წარმატებით მიანიჭა ISO 9001-2015 ხარისხის მენეჯმენტის სერტიფიკატი. სერტიფიკატი ჩვენს ორგანიზაციას მუშაობის შედეგების გაუმჯობესებაში დაეხმარება. ასევე ეს არის ჩვენი ორგანიზაციის საერთაშორისო აღიარება. For international level, this means the same high level of management as a similar organization from the most developed country in this segment that increase interest from international partners. For the population, this means more confidence and trust organization service quality on safe human health and life. For the organization level itself, this means a continually improved management system policy, goals, orientation on population, relevant service process and procedures according to plan do check act cycle. საკმაოდ მნიშვნელოვანი სამსახურია გამომდინარე იქიდან, რომ პირველ რიგში სისწრაფეზეა დამოკიდებული და მის სამართლზე ყველაზე სწრაფად გადაადგილების საშუალებაა. პირველი იმედები ვართ და პირველი გადამრჩენელი პაციენტის, ასე რომ ძალიან მიამაყება όπως პირველი მოტომედიკოსობა, ასევე ჩემი სამსახური და პროფესია. 6 წელია რაც ამ სამსახურში მუშაობ და ეს შემთხვევა მოხდა შარშან. გამთენიისას შემოგვივიდა გამოძახება ლოზუნგით ხანძარი და გავედით მაშინვე ამ შეტყობინებაზე. მივედი დაახლოებით 5 წუთში და დაგვხვდა ისეთი სურათი, მთელი მეორე სართული ცეცხლში იყო, დაკვამლიანება ძალიან ძლიერი და დრო არ იყო იმისთვის, რომ სამაშველოს დავლოდებოდი და ამიტომ გადავწყვიტე მეორე სართულზე ავედი რაღაც რკინის კონსტრუქციიდან, გადავედი ფანჯრიდან, გადმოვიყვანე ორი ადამიანი და მათი ჰოსპიტალიზაცია მოხდა და ორივე გადარჩა საბედნიეროდ.